მე მინდოდა ამის გარშემო მელა, მაგრამ არ გამომივიდა, მაგრამ იდეა ჩემი საუბრის იყო ალექსანდრე ბლოკის არაჩეულებრი ესეთი ფრაზა, მაპატიეთ ოკუპანტების ენაზე ვიტყვი, იმიტომ რომ თარგმნელი არ ვარ კარგი. Если очень хочется, то обязательно сбудется. Если не сбылось, значит не очень хотелось. А если сбылось не то, разочарование только кажущееся. Сбылось именно то, что на самом деле хотелось.